გარემოში შესწავლილი მეცნიერული ძალიან საინტერესო საკითხია. ის საჭიროა როგორც ასე ვთქვა ქვეყნისათვის, ისე ასევე გარემო ეკოლოგიური პირობებისათვის. არის ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ გარემოს მონიტორინგისათვის, იქნება ეს უპილოტო საფრენი აპარატები, რომელსაც ვიყენებთ ასე ვთქვა დედამიწის შესწავლელი მეცნიერებები. იგივე თქვენ წეღან ნახეთ მეწყერთან დაკავშირებით, როგორ იყო მოდელირება და დამატებით ჩვენ ასე ვთქვა უპილოტო საფრენ აპარატებს ვიყენებთ მეწყრული სხეულების, მისი ზედაპირების დინამიკისათვის. ეს საინტერესოა პრინციპში იმ თვალსაზრისითაც, რომ იგი გარკვეულწილად საფრთხეს უქმნის, ასე ვთქვათ, როგორც ადამიანის სიცოცხლეს, ასევე გარკვეულ ინფრასტრუქტურულ ობიექტებს აზიანებს და ძალიან საინტერესო იქნება და ცხადია, რომ ქვეყნისათვის საჭირო როტო საკითხია ის, რომ ასეთი ტიპის კვლევები იძლევა იმის საფუძველს, რომ ჩვენ გარკვეულწილად პროგნოზი მოვახდინოთ და პრევენცია მოვახდინოთ იმასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტული მეწყრული სხეული რა ტიპის საფრთხეს უქმნის ინფრასტრუქტურას ან ადამიანის სიცოცხლეს. ეს იქნება პრინციპში ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი და ცხადია, რომ ყველაზე მთავარი აქ ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა დავიცვათ კონკრეტული ინფრასტრუქტურული ობიექტი, წინასწარ პრევენცია მოვახდინოთ გარკვეულწილად მეწყრის წარმოქმნის და შესაძლებელიც არის, რომ ამით გადავარჩინოთ ადამიანის სიცოცხლე. პირველ ეტაპზე ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, ასე ვთქვათ, კავკასიონის სისტემის გამყინვარების კვლევა, ძველი და თანამედროვე გამყინვარების დინამიკა. უკვე შემდგომ გეოინფორმაციულ სისტემებში, კომპიუტერულ მოდელირებაში, გარემოს კომპიუტერულ მოდელირებაში მქონდა გარკვეული ტიპის კვლევები და ასე ვთქვათ, ამ მონაცემებს ვიყენებდი ჩემ სამეცნიერო კვლევებში. მიმდინარე გრანტი გვაქვს ჩვენ გეოფიზიკის ინსტიტუტში, რომელი გრანტის ფარგლებშიც აქტიურად თანამშრომლობთ გარემოს ეროვნულ სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტთან და გეოლოგიის დეპარტამენტთან. პარალელური კვლევები გვაქვს, ასე ვთქვათ, საქართველოს მეწყერსაშიში ტერიტორიების მოდელირებისათვის, იგივე გეოინფორმაციულ სისტემებში, იგივე დისტანციური ზონდირების გამოყენებით, სატელიტური მონაცემების დამუშავების თვალსაზრისით. ასე ვთქვათ, გვაქვს მათთან ჭიდრო ურთიერთობა რადარებთან დაკავშირებით, მათი რადარების მონაცემების შედარებას ვახდენთ სატელიტურ მონაცემებთან, რომლებიც ასე ვთქვათ უფასოდ არის განთავსებული NASA-ს საიტებზე და სერვერებზე. პრინციპში ეს ძალიან საინტერესო პროექტია, რომელშიც ახლა ამჟამად მიმდინარე პროექტი არის და აქტიურად ვართ დაკავებული. გერმანელებთან ერთად ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ. ეს დიდი პროექტია, რომელიც ენგურჰესის უსაფრთხოებას ემსახურება და ძალიან საინტერესო ინფორმაციების მიღების შესაძლებლობა აქვს ჩვენ ქვეყანას, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიები, რომლებიც ჩვენ გერმანელ კოლეგებთან ერთად თანამშრომლობით ჩამოვიტანეთ საქართველოში, იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ მივიღოთ სხვა ტიპის და უფრო წონადი ტიპის ინფორმაცია, რომელზეც აქამდე ხელი არ მიგვიწვდებოდა. რა ცხადია, რომ ქვეყნისათვის მნიშვნელოვანია, ასევე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებშიც არის გათვალისწინებული, რომ ქვეყანას ჰქონდეს მის ტერიტორიაზე საფრთხეების ზონირება. აი ესეთი ეს პროექტი მისი ერთ-ერთი ნაწილია. ცხადია, მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანს ეს პროექტი ამ მიმართულებით. ენგურჰესის მიმდებარე ტერიტორიაზე ხდება ტექტონიკური მოძრაობების შეფასება გლობალური პოზიციონირების სისტემების გამოყენებით. სეისმოლოგიური სადგურების და ასე ვთქვათ მიწისძვრების შეფასება და ამასთან პარალელურად ტექტონიკური პროცესების სიჩქარის შეფასება, თუ რა შედეგები შეიძლება ამან გამოიწვიოს. და პლუს დავამატებდი, რომ ცხადია თვითონ დამბის ასე ვთქვათ სხეულის, როგორც მისი მოძრაობა და ვიბრირება სხვადასხვა გარემო პირობებში. ეს იქნება ტემპერატურული ცვალებადობა, ეს იქნება წყლის დონის ცვალებადობა, ეს იქნება მიწისძვრების ინტენსივობა თუ ტექტონიკური მოძრაობის სიჩქარე. ჩემი როლს წარმოადგენს ასე ვთქვათ გლობალური პოზიციონირების სისტემების მონტაჟი, გამართვა ინსტრუმენტების მონაცემების დამუშავება და მისი შედარება ასე ვთქვათ სხვა დანარჩენ მონაცემებთან, რომელიც როგორც თქვი, სეისმოლოგიური იქნება ეს, თუ წყლის დონის ცვალებადობა თუ უშუალოდ დამბის რხევასთან მიმართებით. მეცნიერებაში მოღვაწეობა მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ადამიანმა საკუთარი თავი იპოვა კონკრეტულ დარგში,
იყო ასე ვთქვათ თავისუფალი საკუთარ პროფესიაში, იამაყო შენი პროფესიით, იცოდე რომ მსახურები სასიკეთო საქმეს და გარდა მაგისა დამატებით შესაძლებელია მე კვლევის პროცესში, სწავლის პროცესში შეიძინო გარკვეული ტიპის ჰობი, რომელსაც ასე ვთქვათ პროფესიასთან ერთად შეათავსებ და პრინციპში ეს იქნება სასარგებლო როგორც ქვეყნისათვის, ისევე თითოეულ პიროვნებისათვის. 12 წელია ვკითხულობ ლექციებს კომპიუტერულ მოდელირებაში, გეოსაინფორმაციო სისტემებში, დისტანციური ზონდირების მიმართულებით. დიახ, სტუდენტები დაინტერესებული არიან, აინტერესებთ, მათი გარკვეული ნაწილი, ასე ვთქვათ, სამეცნიერო მიმართულებასაც იჩევს, მნიშვნელოვანი ნაწილი, ასე ვთქვათ, ამ ტექნოლოგიით ცდილობს, რომ დასაქმდეს ბაზარზე და ეს არც თუ ისე ცუდად გამოსდით. დაახლოებით 20 წლიდან მე თითქმის 20 წლიდან მუშაობ სამეცნიერო სფეროში და ეს ჩემთვის არის, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი, ცხოვრების წესიც და ცხოვრების ჰობიც თუ კიდაც ასე დავარქვათ.